სოფელ აწყურში აბრეშუმის ფესტივალი გაიმართა. ღონისძიება აბრეშუმის საშრობის ისტორიულ შენობაში მოეწყო. ფესტივალზე წარმოდგენილი იყო ადგილობრივების მიერ წარმოებული აბრეშუმის პარკი და მისგან დამზადებული სუვენირები, ხელოვნების ნიმუშები, კოსმეტიკა და საყოფაცხოვრებო ნივთები. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ადგილზე გაცნობოდნენ აბრეშუმის წარმოების ისტორიას და ახმეტელი მეაბრეშუმეების ნამუშევრებს. ფესტივალი პირველად ჩატარდა და ორგანიზატორების თქმით ტრადიციად იქცევა. დღევანდელი დღე ძალიან სასიხარულო დღეა და ძალიან ღირსშესანიშნავი დღე არის. ძალიან სიხარულის დღე არის, მეაბრეშუმეთა გაცოცხლების დღე არის. ძალიან მიხარია, რომ ისევ მოდის ჩვენი აბრეშუმი და ჩვენი სიხარული ისევ ბრუნდება. საქართველოში პირველად ხდება ეს ფესტივალი და იმედი გვაქვს დაფუძნდება ახმეტაში. აი ძალიან ბევრია აქ მოსული სტუმარი, რომელსაც არ ენახა ეს აბრეშუმის პარკი, თუნდაც არაფერს ვიტყვი მის ნაწარმზე. და ესეთი ფესტივალები, რა თქმა უნდა, საფუძველს ჩაუყრის ახალ მეწარმეს, ახალ მეაბრეშუმეს.